ნუ ეს მატჩი ძალიან მნიშვნელოვანია სატურნირო თვალსაზრისით და შესაბამისად რთული მატჩი იქნება ორივე გუნდისათვის. ველოდებით კარგ ტაქტიკურ დუელს. აქ ცოტა გაუგებრობა PSP-ს უკანახაზელებისა, თუმცა მესამე წუთი მიმდინარეობს, დარტყმაში ორი მანძილიდან, აი ქა გოქსაძე ბურთით. ძალიან დიდი სივრცე მიიღო გოქსაძემ, დაარტყა, მაგრამ არა. ერთ შიკნის გამორბენი, დაბალი ბურთი გაუშვა, რთული სიტუაცია და გადარჩა ძალიან ცუდი გადაწყვეტილება ბერეჩიკიძე და სანტიმეტრიდან ოდნავ არაზუსტი შესრულება გამოვიდა ოთარ ბერეჩიკიძეს. კიდევ ერთი შტო, ხო ესე გოლი გაუვა აუცილებლად, პენალი არ იქნება, დარტყმა და ნანეიშვილი სწრაფი კონტრიერი შეიძლება გამოვიდეს. ნანეიშვილი პასი გააკეთა, დარტყმა და უფ რა კოპლატაძე. ჯარიმა არ ფიქსირდება, ბურთი ვის? ბურთი რჩება არმიას. კარგად იმუშავა აქ თავდაცვამ, დარტყმა და ოჰოჰო. ბერეჩიკიძეს დაატოვებინეს ბურთი და სვანიძე ათიანებს დუელი სვანიძეს გამარჯვებით დასრულდა დარტყმა კარის მიმართულებით, რა კარგი შანსი ქურხული სვანიძე შემდეგ რისკავენ ეს ფეხბურთელები დაცვაში და ერთხელაც აღარ გაუმართლებთ. კუთხური სვანიძე კარგია. დარტყა, ნუ თავად ხაბალაევი 1-1-ზე, მაგრამ აქ გოქსაძე ვარდანში ვარდას აკეთებს აქ ახალაია, ჩალაძე უკაცრავად. ბერეჩიკიძე შეწია ცენტრისკენ, შეიძლება დარტყმა კარის მიმართულებით ხაკაძე სად ტოვებს. ჯარიმა აქ. როგორც ჩანს, აი შეუძლია კონტრშეტევაზე ისარგებლოს ტკაჩოვი. ჩალაძის დარტყმა, გოქსა. ერთი შეხებით დარტყმა. უფ. ხაბალაევი ჩაწოდება გოქსაძე აქაც დამაჯერე. ბერეჩიკიძე, დაბალი პასი ფხაკაძე აქაც დამაჯერე. PSP. ახალაია ჯარიმა იქნება? არა. ბერეჩიკიძე გარისკა, ქურხული, სვანიძე დაარტყა, თუ პასი იყო ეს, არ ვიცი, სვანიძე. ბერეჩიკიძე პასი გააკეთა, თამაზ გოქსაძე დაარტყა ფხაკაძე, მზად იყო ამ ბურთის პასი, გავიდა ხაბალაევი. დაარტყა გოქსაძე იგერიებს. ვერ მიარტყა ბურთს თავი. აქ შანსი უკვე PSP-ს. ხაბალაევი, ორაგველიძე დარტყმა, მაგრამ გოქსაძე კარგია. ორივე გუნდის მოსაგებად თამაშობს. ძალიან გაიხსნა შეხვედრა, დარტყმა ბექაურის.